ჩვენ ვიმყოფებით კაცხის სვეტზე. მართლაც გასაოცარია აქედან. მართლაც გასაოცარია აქედან დანახვა ყველაფრისა. აბა, ჩვენ კიბით ვერ ამოდივარ და აქ მამები მოყვაწეობდნენ. მართლაც რა გასაოცარია. პატარა არ ვიცი და ისინი არიან დამარხულები აქ. ერთი мама გარდაცვლილა აქ აკლდამაში. ხოდა მოახლოება სიტულისა რო უძნია იქ ჩასულა რა. მაშინ ხო არ იყოს კიბე? ოდა 47 წელს თუ რომელიღაცა წელს ექსპედიცია პირველად რომ ამოსულა, ეგ უნახიათ რა. შიგნით. მერე აქამდე ესვენა იმაში. მერე ჭურჭელში რა, გადაუსვენებია ძვლები და მერე ბოლოს დაუმარხიათ აქ. ორი ძვალი დაუტოვებიათ, კი. აი ეს არის წმინდა ადგილი, აკლდამა. როგორ? კი. მართლა საოცარია აქედან საქართველოც და ეს მხარეც დასანახად. 40 მეტრია რა? პირველ ორ კაც ეროდებიან ქვემო. ო. ლაშა. აბუჩია გელოდებიან ქვემო ჩადი. აია. მოდი და გადავიღოთ, ა? ბაბუჩი. ა, აქ მამაოს კელია იყო? აი ეს აი თქვენ გადავიღეთ. აუცარი. ოჰო. кай გაკეთებულია. მოკლედ მესვეტეს ელოდება აქა ურობა? აქ კიდე ეს არის მცირე ტაძარი. ესე უცარი. ეს ვიშე სამოსილი იქნებოდა. რა ის ვინც ცხოვრობდა? არა, იმის არ არის გაზო ეს ახალი ამტანილია. ხო. ხო, ასად ყოველ საუკუნის სამოსია. აი ახლა ხალი თემოები და რამდენი წმინდა მამა ყო საქართველოს. დიდება შენ და უფალო.